ლაბუბუს სათამაშო მართლაც ძალიან საშიშია და ამას ახლავე დაგიდასტურებთ კიდევ ერთი შემთხვევით. ამ ადამიანმა ჩემს ვიდეოზე კომენტარი დაწერა. მართლა არ მჯერა ამ თოჯინაზე ამხელა აჟიოტაჟი რომაა, მაგრამ ჩემს შემთხვევას დავწერ. არ ვაპირებდი ჩემი 7 წლის გოგონასათვის შეძენას, მაგრამ თითქმის ყველას აქვს და შემეცოდა ბავშვი და ვიყიდე. იმ ღამესვე ბავშვმა ტირილი დაიწყო, შეეშინდა და შენთან დამაწვინეო. რომ ვკითხე რისი გეშინია თქო, არ ვიციო. ეს ერთი დღე იყო ასე. არ ვიცი დამთხვევაა თუ მართლაც რაღაც ხდება. მეგობრებო, გავიმეორებ, ლაბუბუ მართლაც ძალიან საშიშია და ძველ დროში ამ სათამაშოს ერთგვარი სარიტუალო დანიშნულება ჰქონდა. ის წარმოადგენდა ეშმაკის ერთგვარ შინაურ ცხოველს. ასე რომ ყურადღებით იყავით იმ სათამაშოებთან, რასაც თქვენი არასრულწლოვანი ბავშვებისთვის ყიდულობთ.